Tarze uke gaketa ganzkhadebebit tbilisi mtarobis khdoma tsutieri dumilit daiqo. Pirdapir etershi mtarobis kanselariidan Sopo Okhanashvili isaubrebs. Taurobis xodam adres tutieri dumili da iz qom taurobis kabinetis tarmo madgenle madres tuxare bagamot kos Lech Kaczynski sada polonetis taurobis tarmo madgenle bis tragikula da gubesh shesakhab dres kartuli ministre bil Lech Kaczynski za saubrisas pirul rikshi xazgas mitixzene bneni masrom Lech Kaczynski qo sakartvelos erdguli megobari da iz qolotvis mkharshi edga sakartvelos qvelaze mdzimets utebshi dres kartuli ministrebis gaxsenebit soret Lech Kaczynski iqo is politikosi romomats sakartvelos qvelaze mdzimets utebshi 2008 qlis agvistoshi Deci era gamul să dădea stare de sigur inițiatorii, vom cea măsuri, o ne-a sacartul și europeni, liderii, de sacartul ăsta, de cartul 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 Gardațiulia, mi-a dat un sanzir pe un ers, cam o fată, ce mi-a sanzimari, mi-a dat o fată, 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 mi-a E ძალიან დიდი მწუხარება ჩვენთვის ქართველებისთვის, რადგანაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რამხელა მეგობარი იყო პრეზიდენტი კაჩინსკი და მისი გუნდი და საერთოდ პოლონელი ხალხი რამდენად დიდ სიმპათიას და მეგობრობას გაგზავნებს განისთვის ქართველებისა და საქართველოს მიმართ. Ეს არის უდიდესი ტრაგედია, რა მარტო პოლონელი არისთვის, არამედ ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ეს კაცი იყო არა მარტო დიდი მოღვაწე ევროპაში, არამედ იყო ჩვენი ქვეყნის პატრიოტი, თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანი და ყველა თავისუფლების მოყვარე ერისთვის ეს არის ძალიან დიდი დანაკარგი. ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პატრიოტი, ძალიან ერთგული ადამიანი და ძალიან თავდადებული ადამიანი პრაქტიკულად დაიღუპა გაურკვევლობაში. Lech Kaczynski s-a dat polonetis mtaurobis, წარმომადგენლების tragicula, da upastan da კავშირებით დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძეს განმარტებით, ისიც როდესაც საუბრობდა Lech Kaczynski და პირველ რიგში და ხაზგასმით აღნიშნავდა სწორედ მის დამსახურებას საქართველოს მეგობრობასთან დაკავშირებით, მან ხაზგასმით აღნიშნა რომ Lech Kaczynski იყო საქართველოს მეგობარი და ყველა წამოწყებაში ის მხარს უჭერდა საქართველოს ხელისუფლებას და ქართულ ხალხს. Ჩემი სახელით, საქართველოს პარლამენტის და ქართველი ხალხის სახელით გამოუცხადო ჩვენი ღრმა თანაგზნობა და თანადგომა პოლონელ ხალხს და პოლონეთის სახელმწიფოს. პრეზიდენტი კაჩინსკი იყო თავისი ხალხის ლიდერი, იყო ადამიანი, რომელიც აერთიანებდა პოლონელი ერის საუკეთესო თვისებებს, ის იყო მიზანსწრაფული, ვაჟკაცური, მიზანდასახული ადამიანი. Dar atstavaria ის იყო პიროვნება, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება იბრძოდა თავისუფლებისთვის. Არამხოლოდ პოლონეთის თავისუფლებისთვის, არამედ საქართველოს და ყველა სხვა თავისუფლების მოყვარე ქვეყნის და ერის თავისუფლებისთვისაც. Ამავე დროს ის იყო ნამდვილი ევროპელი ლიდერი, რომლის მთელი მოღვაწეობა ემყარებოდა ჭეშმარიტად ევროპულ ფასეულობებს და ღირებულებებს. Ის იყო ადამიანის პრინციპების, ის იყო თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანი, რომელიც არიხებდა უკან არავითარი საფრთხის წინაშე. Ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როდესაც რუსეთის აგრესიის დროს იგი მოფრინავდა საქართველოში, რუსეთის ფედერაციამ გააფრთხილა, რომ არ შემოსულიყო საქართველოს ტერიტორიაზე, დაემუქრა თვითფრინავის ჩამოგდები და მიუხედავად ამისა, Lech Kaczynski მირულად ყოველგვარ მთელი თავის შეუპოვრობით წინააღმდეგ წავიდა რუსეთის ფედერაციაზე, დაჯდა საქართველოს ტერიტორიაზე. Ჩვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის დღეები, როდესაც პოლონეთის პრეზიდენტი იდგა თბილისში ქართველი ხალხის წინ და უშიშრად მხარს უჭერდა საქართველოს და მის თავისუფლებას. Შეგახსენებთ, რომ ტრაგედია 10-10 და 45 წუთზე მოხდა დაახლოებით, როდესაც პოლონეთის მთავრობის თვითმფრინავის მოლისკის აეროდრომზე ეშვებოდა. Ამ დროისთვის თვითმფრინავში 132 ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის პოლონეთის მთავრობის წარმომადგენლები და Lech Kaczynskis მეუღლე.